Sagareo Vajrova Pirda Perios, it's Ebidam Tliani Shida product is Zrda, Stem Bidres and Tower of Istoma Zagani Hiles, Premier Minister Mabolo, who teaches Gano Boba Shakartu Economic Sharsable Mikhlev Zaisaura, Tower Investor at Germania da Sahel, Kilauris Ganmarta with Bolo Perio, Chicola Zedi Design was its your project of Istor at Germanul Mamharem da Pinasa. Პირველი 5 თვის მონაცემებით იანვარი, თებერვალი, მარტი, აპრილი, მაისი რო ავიღოთ, საგარეო ვაჭრობა გაზრდილია დაახლოებით 19-20%-ით, იმპორტი გაზრდილია 12-13%, იმპორტი გაზრდილია 21-22%, ხოლო ექსპორტი გაზრდილია 12-13%-ით. არ არის ცუდი მაჩვენებელი, თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ გასულ ამ წლის მაისი იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო მაღალი მაჩვენებელი ექსპორტის თვალსაზრისით, ანუ ექსპორტი იზრდება ქვეყანაში უფრო ნაკლები ტემპით, ვიდრე იზრდებოდა გასულ წლის განმავლობაში, თუმცა მაინც ტემპი საკმაოდ მაღალია.